მეფეც თავის სიმაღლეზე, მოწოდების სიმაღლეზე იდგა და შეძლო რომ ქართველი აღარ გაყიდულიყო მონად, ქრისტიანი მონად შეიძლება იყოს მხოლოდ უფლისა. და ამიტომ იქ გაყიდვა მონად და მით უმეტეს, რომ იქიდან ახალგაზრდა ვაჟკაცები მამლუქებად მიყავდათ, იზრდიდნენ ისევ იმ ქვეყნის ასე ვთქვათ, წარმატებისათვის. და აი ამას ვიხსენებთ ჩვენ დამოუკიდებლობას, ჩვენ თვითყოფადობას, ჩვენს ძლევას და გამარჯვებას მთერთა ზედა.